ფილმებში. როდესაც უცხო სახლში შევდივარ, როდესაც უყურებ არა ციგნების თაროები. ამ შემთხვევაში სპეციალურად ციგნების თაროების დასათვალიერებლად მოვდივარ. ახლა ძალიან მალე ნახავ თვისთან. Салами. Амарджоба. Кетели ваше тате. შენთვის ყველაზე საინტერესო ადგილი ჩემს სახლში იქნება ზემოთ იქ არის ციგნები. მეც მაგას ამბობდი ამოსვლისას რომ ისედაც მომივიდივარ. ცხო სახლში პირველი რაც უყურებ არის თაროები. ხო. და ახლა სპეციალურად მოვდივარ თაროები. ხო და ახლა როდის მე ყოფილა რომ შენი ციგნები აღმოგიჩენია და გაგხარებია ამ თაროებზე. რა თქმა უნდა. წავიდეთ ახლა კაბინეტში, სადაც პრინციპში ყველაზე მეტი ციგნია თავმოყრილი. ესე გაფანტულია მთელ სახლში. ხო, გაფანტულია, კი. ეს არ არის კლასიკური რაგებით ბიბლიოთეკა, თუმცა ესე ერთ ადგილას არის მოკრავებული. ციგნის ფორმის. ციგნების ნაწილი, ხო. აქ თაროზე რაც არის ციგნები, მე მგონი რომ ყველა წაკითხული გაქვს. ამ შემთხვევაში ეს მაგალითად ლექსიკონია, ესეც ალბათ წაკითხული მაქვს დავიდა ბოლომდე თუ არა. უდიდესი ნაწილი მაინც, ხო, აი თითქმის ასე ცვეთაზეც ეტყობა, რომ ძირითად ნაწილი წაკითხულია, რაც არ არის წაკითხული, ის უფრო აქ ნაკლებად დევს ხოლმე, აქ ესე უკვე იმას შემოვალაგებთ ხოლმე, რაც პრაქტიკულად აღარ გვჭირდება და შეიძლება მიუბრუნდე. ფაროს ფორმაც ისეთია, რომ ეს ციგნის ხო, ეს ქაოტურად არის დაალაგებული. ხო, ესეთია ძირითადად ჩემი. მოდი ამოვარჩიოთ ციგნები. მოდი ამოვარჩიოთ ციგნები. გუშინ უყურე, თუ გახსოვს, შენ ჯარმუშის ძველი ფილმია. რომელი? აჩრდილი სამურაი ძაღლი. ხო. და მად არის ფილმში, ანუ ყველა ერთმანეთს ხოლმე ხოლმე ციგნს. აჰა. და მთელი ფილმი ანუ გაჟღენთილია იმით, ნუ გარდა რაღაცა რომ ბევრი თემისა, რომ ანუ რეალურად ციგნები ცვლიან ადამიანის ცხოვრებას. კი ბატონო. რაც ჩვენ რეალობაში, ასე ვთქვათ, არ არის მაინც და მაინც სერიოზული. თუმცა მე არ ვეთანხმები და მე მგონია რომ ცვლის, დიახაც ცვლის. კი, მეც ესე მგონია. აი, შენ თუ შეგიძლია ვთქვათ, მანახო ციგნები, რომელმაც აი შეგცვალა. რის წაკითხვის მერეც ანუ ეკა ვერ დარჩენ ძველ ეკათ ვინც იყო. აჰა. აქ მაგალითად არის ციგნები, რომლებიც ამ სახლში გადმოსვლის შემდეგ შევიძინე, ალბათ უფრო ასეთი ციგნებია, ამიტომ მაგალითად აქ ვერ შევხვდებით დონ კიხოტს, რომლის წაკითხვამაც ნამდვილად შემცვალა და რომელიც წავიკითხე არც ისე ადრეულ ასაკში, სადღაც ალბათ 16-17 წლის ვიყავი. ეს არის თქვათ ის კლასიკა, რომელიც ან წაკითხული გვაქვს, ან რაღაცა ფორმით აუცილებლად გქონდა ამასთან შეხება და მახსოვს ყავდა დრამატურგიის პედაგოგი, რომელმაც აი ესე პირდაპირ მოგცასია რა უნდა ქონოდა წაკითხული და რის შემდეგ შეიძლებოდა რომ პიროვნებად შემდგარიყავით. რაც შეხება ქართულ თანამედროვე ლიტერატურას, ძალიან აქტიურად დავიწყე კითხვა დაახლოებით 15 წლის წინ, მაშინ აღმოვაჩინეს ახალი სამყარო. შეიძლება ითქვას თანატოლი ადამიანების და მივხვდი რომ თანამედროვე ლიტერატურის კითხვა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ზოგადად უკეთესად იგრძნო მთელი ის რეალობა რომელშიც ცხოვრობ რა, იმიტომ რომ ეს ლიტერატურა ძალიან ძლიერად ასახავს ხოლმე ჩვენს ყოფას და იმ პრობლემებს, რასაც ადამიანები ხედავენ ან ვერ ხედავენ. შენი ციგნების ადგილი ამ თაროზე არ მოიწებნა? იცი რა, ესე არის გაფანტული ჩემი ციგნებიც. აი, აქ მაგალითად არის ანესთეზია, სულ პირველი ციგნი, რომელიც არის მოთხრობების კრებული, სადღაც უნდა იყოს. იცი რა, ახალი, აი აქ დევს, აი ახალი მოთხრობების კრებული. აი ესე მიმოფანტული, ესე საკუთარი თარო, რომელზეც ჩემს ცელ ესე გინაშრომებს დავაწყობ, არ მაქვს, თუმცა იცით რა არის, აქ იმდენი მეგობარია, იგივე აქ რუსუდან რუხაძეა, აქ არის თეონა დოლენჯაშვილი და ის ადამიანები, ვინც ასევე ცალკე საინტერესოა, იმიტომ რომ მათ ცხოვრებას კარგად იცნობ, ადამიანებს კარგად იცნობ და რაღაცა შენთვალწინ რო იქნება, კიდე სხვა სიამოვნება ახალმე. კაი, ეს კუთხეში შენი ლიტერატურული მონაპოვარი, ხო? საბა დებიუტში აიღე თუ დებიუტში იგივე მოთხრობების კრებულში ან დებიუტი? ხო, მაგრამ არა მოთხრობებში, ანუ დებიუტი იყო მოთხრობა. მოთხრობების კრებული წლევანდელია, ასე რომ მაგაზე ჯერ პროგნოზ ვერ გავაკეთებ. ეს არის 15 საუკეთესოს ერთ-ერთი პრიზი, ხო? იყო კიდე რამდენიმე ისეთი ჯილდო, რომელიც ასე არ დაფიქსირებულა. ხარაზე შემისათება. და ეს
შენი წიგნის ყდის. იცი რა, ეს არის ბარათი, რომელიც დავამზადეთ ყდის დიზაინით და ნახე აქედან როგორი საინტერესო. ეს არის ბრაილის ანბანი ზუსტად იმიტომ, რომ ადამიანებს თქვათ კონდეთ წარმოდგენა. ეგა საერთოდ ასე მგონია, რომ ადამიანი წერს იმას, რისი კითხვას უყვარს. და არის წიგნები, რომელიც გიბიჭებს, რო დაიწყო წერა. რომელი იყო შენთვის ეს წიგნები? თუ შეგიძლია ალბათ ეს იყო მთლიანობაში დაგროვილი ძალიან ბევრი ისეთი წიგნი, რომელიც ჩვენ ცხოვრებაზე როგორც უკვე თქვით, რაღაც გავლენას ახდენს. აუცილებლად იყო მაგალითად მაქს ფრიში, აუცილებლად იყო კუძე სირცხული, რომელიც უკვე ბოლო პერიოდში წავიკითხე. აუცილებლად იყო დორის ლესინგი, ეს უფრო შედარებით ახალი ლიტერატურა. დანარჩენი ალბათ აი დონ კიხოტიდან დავიწყეთ და აი ლუის კეროლის ალისაც კი ჩემთვის ალბათ იყო ერთ-ერთი ისეთი ბიძგი. ზოგადად არ შეიძლება ციგნი ხარისხით იყოს კარგი და ისე ჩაიაროს, რომ არანაირი კვალი არ დატოვოს ჩვენზე. ერთ-ერთი წერილის შედარება მიყვარს მე, ადარებს როგორ რითი განსხვავდება ერთმანეთგან რეალობა, თქვათ გამონაგონისგან. თუ გამონაგონი არის გუსლიანი ფეხსაცმლის ნაკვალევი, მაშინ რეალობა ნატერფალი ადამიანის ნაკვალევი. ანუ ესეთი განსხვავება, ანუ რეალურად მართლა, როცა ვკითხულობ, ცხოვრობთ იმათი ცხოვრებით, ანუ წერალი არის რაღაც ღმერთი, რომელიც სიცოცხლეს აძლევს თავის პერსონაჟებს. ისინი ისევე არსებობენ, როგორც არსებობთ ჩვენ. და ძალიან ხშირად რეალობა არის ხოლმე უფრო დაუჯერებელი, თუ თქვათ, რეალისტურ პროზაზეა საუბარი, ვიდრე თვითონ პროზა კიდე მოითხოვს სხვანაირ დახვეწილობას იმისთვის, რომ გახდეს დამაჯერებელი, რადგან არც ალბათ მწერლებს ეს გამოუცდიათ, რომ თუ ზუსტად აღწერ რეალობას, ხანდახან შეიძლება თქვათ კრიტიკოსი ან კარგი შემფასებელი მოგედაოს, რომ ეს არის ყალბი. მოდი მომიყევი ამ ბოლო ციგნზე, იმიტომ რომ მახსოვს სულ თავიდან სანამ დაიწყებდი ამ ციგნს და ამ სცენარზე მუშაობდი. ან როგორ გაჩნდა ამ ციგნის იდეა? ეს არის დისლექსიის მქონე ადამიანზე თავიდან ამ დარღვევის დისფუნქციის შესახებ გავიგე გერმანიაში, სადაც ნახე სოციალური რეკლამა და ძალიან გამიკვირდა, რომ იმდენად მასობრივია და იმდენად აქტუალურია თემა, რომ აი ესე ტელევიზორს ჩართავ და გადის სოციალური რეკლამები. შემდეგ უკვე დავფიქრდი იმაზე, რამდენი ადამიანი ადრე ვთქვათ, თუ ვიცოდით, რომ ადამიანმა არის ის წერა კითხვა, აი მთაროზე ერთ-ერთი წიგნი არის წამკითხველი, რომელიც წიგნად თუ არ იცნობენ ადამიანები, ყველას მე მგონი ფილმი მაინც აქვს ნანახი. და ძირითადად არის აქცენტი იმაზე, რომ ეს ადამიანი წერა კითხვის უცოდინარია, ალბათ გაუნათლებელია, ხო? არ ქონია საშუალება ესწავლა. აი ძალიან ხაზგასმული ის, რომ ეს არის უნარობა წერა კითხვის, ესე გამოკვეთილი არ არის ხოლმე ხელოვნების თქვა სხვადასხვა ესე მიმართულებაში და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან საინტერესო მოვლენა ჩვენ საუკუნეში, როდესაც არსებობს უამრავი ინფორმაცია სწორედ დაწერილი და შენ არ გაქვს საშუალება, შენ არ ხარ უსინათლო, გაქვს წვდომა ამ უამრავ ინფორმაციასთან, წიგნთან, ინტერნეტთან, მაგრამ არ შეგიძლია რომ წაიკითხო. რა მაინტერესებდა ცე, ანუ პერსონაჟი ალექსანდრე, ხო? გარდა იმისა, რომ არის პერსონაჟი, ხო არ არის იდეა? ანუ ხო არ გაქვს რაღაცა მეტაფორული? ალბათ არის კი იმის იდეა, რომ შეიძლება ვკითხულობდეთ, მაგრამ მაინც ვერ ვიგებდეთ და ვთქვათ, თუ ვამბობთ. ეს ალბათ ზედაშრე. ანუ მაინტერესებს თვითონ დაწერის პროცესში, ანუ აი კიდე რა გაჩნდა გარდა ამ ადამიანის ისტორიის. დაწერის პროცესში გაჩნდა იგივე სიძულვილი, აი ამ ინტელექტუალური სამყაროს მიმართ, რომელიც მისთვის მიუწვდომელია და ეს სიძულვილი გაჩნდა სწორედ იმიტომ, რომ ადამიანი იყო მუდმივი აგრესიის მსხვერპლი, რადგან მას რაღაც არ შეეძლო და ამას საზოგადოება არ უდგებოდა როგორც პრობლემას, რომელსაც ქვია სახელი, რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული მიდგომა. ანუ ისე მივდივარ შეზღუდულ შესაძლებლობამდე, რომელიც უნდა იყოს ხოლმე სწორად დანახული და რომელსაც აუცილებლად აქვს გამოსავალი და თანამედროვე სამყაროში სწორედ არსებობს უამრავი ტექნოლოგია იმისთვის, რომ უსინათლომ წაიკითხოს, მოიხმაროს ინტერნეტი, იმისთვის, რომ ასეთმა ადამიანებმა განათლება მიიღონ ზეპირსიტყვიერად და ზოგადად ყველაფრის მოგვარება შეიძლება. მთავარი პრობლემა არის ხოლმე ისევ და ისევ მენტალობაში. შენი წიგნების გავლით მივედით იმ წიგნებთან, რომლის კითხვაც გიყვარს, ანუ ამით დავიწყეთ საუბარი, მე არ მიმოფანტეთ. წიგნი ძალიან, მე ამ წიგნს მაგალითად, როცა ადამიანს მინდა
კარგი საჩუქარი გაუკეთა, ყიდულობ ხოლმე, განსაკუთრებით თუ საზღვარგარეთ ცხოვრობს. ცოტა ესე წასაღებად ძიმია ჩემოდანში ჩასადებად, მაგრამ იმდენი ავტორია თავმოყრილი და ისეთი კარგი მოთხრობებია, რომ აი ეს ერთი წიგნით თანამედროვე ქართული ლიტერატურაზე. ანუ შენ საყვარელი ქართული მოთხრობა. ნა, იცი რა, აქედან ამ წიგნიდან თუ დაგპირდები მეტესეც სულელურ შეფასებას შენი საყვარელი წიგნი და საყვარელი მოთხრობა აღარ დაგისმა. ამ წიგნიდან თუ ავიღებთ, აქ არის გლობალიზაცია არის, კოტე ჯანდიერის, კი ბატონო, წითელი ძაღლები არის, რა ვიცი, ზაზა თვარაძის. შენ გარეთ წერ აქ აივანზე. ნუ აი ბნელ ოთახში რომ არ გაგეფანტოს. გონება და ბოლომდე ჩაერთვა. ხედი მნიშვნელოვანია, მაგრამ ხედზე უფრო მნიშვნელოვანია სივრცე წინ, ჩემთვის პირადად. ბოლო წიგნი, რომელიც საიკითხე. ეს იყო პალაციოს საოცრება, რომელიც არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვზე, ვიყიდა ჩემი შვილისთვის. ვურჩია ამ წიგნის წაკითხვა და ჯერ თვითონ კითხულობდა ხმამაღლა და მე მივხვდი რომ ამდენად დამაინტერესა, მხოლოდ ანოტაციას ვიცნობდი, რომ მე თვითონაც წავიკითხე და ეს არის ერთ-ერთი კიდევ კარგი საშუალება, როდესაც ლიტერატურა ადამიანებს ეხმარება მარება ერთმანეთის უკეთ გაცნობაში პირველ რიგში. ანუ რეალურად პერსონაჟში მოგწონს ის, რომ მას შეუძლია ეს რაღაცის გაკეთება, რისი გაკეთება ჩვენ არ შეგვიძლია. და გვარწმუნებს იმაში, რომ ჩვენ შეძლებთ. დიდი მადლობა. პერეკით დიდი მადლობა.